მოდი, საინტერესოა, აი მილიამ რო ბიჭკიცა და რევოლუცია დაანონსა, სხვაშ მოპოზიციე, მოპოზიციური ძალები რას ფიქრობენ ამაზე? აბა გაუშვათ. ანუ თქვენ ჩაატარეთ დღეს ბრიფინგი, გააკეთეთ განცხადება ამ რიგარეში არჩევნების თაობაზე და უცებ აღმოჩნდა, რომ ეს იყო სიურპრიზი ყველა თქვენი პარტნიორი თუ სხვა პარტიის ლიდერებისთვის და წარმოადგენთ. ძალიან წუხარ, თუ ვინმესთვის თუ ეს სიურპრიზი იყო, მე ვარ განსვიფრებული. მე ვაღიარებ, მე არც კი დავუშვებდი, რომ ეს შეიძლება ვინმესთვის სიურპრიზი გამხდარიყო. ხო, ჯერჯერობით არა სიძახთა თავიდან და მე მოუარა და დიახაც და მე თქვა რომ განსურებული ვიყო. Ну ამ ბიჭს ახლა მელიას მაგრად უჭირს ლოგიკაში და თანამიმდევრულობაში, მაგრამ ზოგად ტვინში. ხო, მაგრამ ცხადია ფეხებზე კიდია დგასო ნაცებს, როგორც საქართველო, ისევე თავისი ვითომ პარტნიორი ტიპებიც კიდე, იმიტომ რომ მათი საქციელიდან გამომდინარე ცუციკებებით მიუვარდნენ არარსებული ბოიკოტის განხორციელებისას კალთაში შეუდგნენ რა. ხო და ცხადია, რატო უნდა გაითვალისწინოს ახლა, მაგრამ მან სხვა პრობლემები არის. მიშაზე თქვა რაღაც ძალიან საინტერესო რაღაცა მელია. მე გვაქვს მეგობრებო ეგ ვიდეო და თუ შეიძლება გაუშვათ, აბა. საზოგადოებას ელაპარაკონ ტყუილებით. ახლა მე და მიხეილ სააკაშვილი ვართ თანამებრძოლები, ვართ მე ვარ იმ პარტიის თავმჯდომარე, რომელიც დააფუძნა მიხეილ სააკაშვილი. მიხეილ სააკაშვილი არის ქვეყნის მესამე პრეზიდენტი, რომელსაც აქვს ძალიან დიდი დამსახურება ამ ქვეყნის წინაშე და ამას ისტორია შეაფასეს, მაგრამ ახლა მე და მიხეილ სააკაშვილი მეგობრები არ ვართ. რაც ვაკაცები არ. აი. ხო, ეს ასაჭიროა ციხეში ყოფი ადამიანების, ადამიანის ციხეშია. ანუ ციხეში გინებაო, მე გამდისო. არა, ამანიც როგორ არის. ხო, მაკაცურად გამდისო. და იმის იქითაც რა კიდე საჯაროდ როცა მაკაცები არ ვართ, ამას რო მეგობრები, მაკაცები ცე თქვა. ამას რო ამ ნიშნავს, რომ ჩვენ რაზეც საუბრობთ, ჯერ კიდე როდი და რომ ტრობა აქვს და ჩვეულებრივ ჯერ იყო ცივი ომი, რომელიც გადაიზარდა ცხელში, იმიტომ რომ ნიკამელიას მომხრეები ისე ეზიზღება რელიგიურ ნაცებს, მიშის ნაცებს, რო რა ვიცი, ქოცებზე მეტად რა. და ეს ყველა ვხედავდით ამ ყველაფერს რა. ხო და ეხა პირდაპირ დაადასტურა, რომ მეგობრები და ძმაკაცები არ ვართო და აბა ეხა რა. ხო, რატო თქვა? ანუ რას? ხო, კითხვა არავის არ დაუსვამს. რას აძლევს ეს ინფორმაცია? ოპოზიციურად განწყობილ ამ გარდა ისა რომ რელიგიურ ნაცებს კიდე უფრო აბრაზებ. ხო, ოპოზიციურად განწყობილ, ასე ვთქვათ, ხალხს რას აძლევს ეს ინფორმაცია? ანუ რას აძლევს, იცი რომ მე და მაგას მორალური ვალდებულებები ერთმანეთთან არ აქვს. ანუ ჩვენ ვართ თანამებრძოლები, მაგრამ მე თუ ჩავთვალე, რომ ის კი არის და დაფუძნებელი და ისტორია შეაფასებს, თვითონაც კი არ შეაფასა, ისტორია შეაფასებს მის როლს, ეგრე თქვა. ماشي თუ შევატყე რომ რაღაც სხვა გამიდის, არც მაგაცი ვარ, მაგის და არც მეგობარი. ხო, დიფერენცირება საერთოდ რა ვიცი, ამას ხო ევასებათ ანუ. ეხო ჯერ მაქე დებიური გამონათქვამს როგორ დიფერენცირება საკუთარ თავის ეს ჰარდკორ ნაცებისგან ხო ჯერ კიდე მაშინ დაიწყო მეო 7 ნოემბერს აქციაზე ვიდექიო და ნაცების მიერ დარბეული ვარ, ლამის ეგეთ რაღაცებს არ ყვებოდა. ანუ ეგ იყო ისეთ პირველი ფესვი. როდესაც ის რა მე ბოლომდე ნაცი არ ვარ და თუ რაღაცა ესენი ხალხს აუპატიურებდნენ მე ფლადეკეთი არ ვარ და ნუ ეხა არის ის რომ კაცშვილი რო აღიკეთება და მე მიშას მაკაცი არ ვარ, იცოდეთ, არ ვარ, იცოდეთ მიშას მაკაცი. მიშას რეალურად ძალიან ცოტა მეგობარი დარჩა რა. აი თიცი ჯამო. არა, ჩალაძე გიორგი. ტრისაც ეგეთი მეგობარი. აუ, ტრისაც. გასგულის ხო? ბარამიძე. არა, ტრისაც რა. ხო. ხო, მაგრამ ნუ რა უყოთ ახლა. ხაბეიშვილი არ არის ხო მაგის მეგობარი? ხაბეიშვილი კეზერას მეგობარია, კეზერას მეგობარია. რაღაცა მანდ არის შემჩნეული. ხაბეიშვილი არის ერთ-ერთი უსასაცილო ესე არსება. ძალიან. ჯერ ვითომ ნახმაჩობს, რომ რაღაცა უხეროდ იქნება მუშტერს და მოდი შალვა, მოდი რა გონია ხო? მაგას მე კი არა ვინმე იკადრებს და მაგ იდიოტთან რაღაცა მართლა რინგზე და იმაზე გავა? ეგ ერთი ანუ იდიოტი. არა, ეგ ჯოქჯენში არ შემჩნეული იქით. იმასთან კეზერასთან და კიდე რაღაცა. Ну, მოკლედ რა, მიშას ცოტათი უღალატაო, მაგრამ ცოტათი პატარაზე. როგორ ჩავალაცო?
Это чем скидки оро, шер, а мы хуарги мы ему не украинцы лепта. Сукода ечи. Ора дебилигаци. Сукода ечи, схвата шорида, если царит. Иза, если ты опоздаешь первого вообще просто твитон угорак, ты из Ганстару, Анга угал без раме, Ан. Вообще хмару арам уйго, тай Марто магат пану уйло, пара конца аге. Се чаладзем картуэли ярис далия динателис сурули ас асрула. А мы верхуда бира с гулиском, да? Ара, без верхуда бира с гулиском. Просто хайрдан вам до ситуации. Видишь, Дэвид Линч из фильма без панчи си ужати, да? Озехар. Верхуда бира с гулиском. Верхуда бира с гулиском. Окле, да, мегобра за их. Сау бари, да, мы чамо утвали, сурам, тидзе чамо сатвали мегобари, чем морчам, миша скоро. Парамидзе нам дает мегобари, а руиц, мы гоня амурули, грозно бы бия манд. Промансияки. Вообще, первое было Бакса. Ормоздат бюджет из Угула. Бич Угула овергал. Рабочий да. Эрти цави. Эхо, Миша с гирсе без датсу азе дарбо, да кацо боло период, чиро исе удам мего бдесо. А, хо. Чала дзе гостат сэм меха. Хуато, кацо их вала пери каргатаре. Миша с туалши ро да айца эрос. Ше ра айци. Ше лебо ус Миша бадло бели. Ат квау. Исе Угула ва садаре. Угула ва арчас. Тау исе истерике би армо уцко, я? Ну, джер исвенес, мегони. Сарга цари, цалепс и кремс, цхели, цхели шево ктговас, тавазос. Пиздева, коцемс, цхел шево ктговас.